მართალია, ნაფიც მსაჯულთა სასამართლომ ყოფილი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი სისხლის სამართლის საქმეზე 34-ე ბრალდებაში დამნაშავეცნო 2016 წლის არჩევნების სამართლიანობის ძირის გამოთხრის მიზნით უკანონო შეთანხმებაში მონაწილეობასა და ნეგატიური ინფორმაციის აღკვეთის უკანონო გეგმაში, მაგრამ ტრამპის ამ მომრჩევლებისთვის ის უდანაშაულოა და მის მხარდაჭერას განაგრძობენ. ისინი თვლიან, რომ ქვეყანას ტრამპის მეორე ვადით არჩევა სჭირდება. როდესაც ის იყო პრეზიდენტი, არაფერი მსგავსი, რაც ახლა ხდება, მაშინ არ იყო. ეკონომიკასა და ინფლაციას რომ თავი დავანებოთ, ომი და სხვა რამეებიც არიყო. ამიტომ მინდა, რომ დაბრუნდეს და საქმეს მიხედოს. თუმცა მერილენდელი ამომრჩეველი არკადი ლაპიდუსი თვლის, რომ ტრამპის მტკიცება თითქოს სასამართლო მოსყიდულია, კარგი არც ქვეყნისთვისაა და არც პარტიისთვის. პარტიამ უნდა მიატოვოს დონალდ ტრამპი იქამდე, ვიდრე არიტყვიან რომ ჯერათ არჩევნების, სასამართლოსი, ნაფისი მსაჯულების, რადგანაც ისინი ამერიკელები არიან. იქამდე, ვიდრე ეს პარტია ამერიკულ ღირებულებებს ისე არ დაუჭერს მხარს, როგორც მე ვხედავ, მათ ხმას არ მივცემ. ამომრჩეველი მარგარეტ ბარნსი ამბობს, რომ სჯავრდების ფონსეც ტრამპი მეტად დამაჯერებელია, ვიდრე ბაიდენი. ბაიდენი ყალბად მეჩვენება, ყალბი სენტიმენტებით, უბრალოდ ისტორიებს ყვება, თითქოს სასიამოვნო მოხუცი ადამიანია და ეს ხელოვნური მგონია. მისი არ მჯერა, გულწრფელი არ არის, ტრამპი კი არაჩვეულებრივია. მართალია, მისი ნათქვამი შესაძლოა შეურაცხყოფელად ჟღერდეს, მაგრამ მისი გაცილებით უფრო მჯერა. კოლორადოელი ამომრჩეველი ლუდა გოლოტნიხი ამბობს, რომ იმედი აქვს მსჯავრდება ტრამპის კამპანიას ავნებს. როგორც ის ქალებზე საუბრობს, როგორც ეპყრობა სხვა ქვეყნებს, როგორც საუბრობს არალეგალ იმიგრანტებზე, როცა თავადაა იმიგრანტზე დაქორწინებული, ეს ყველაფერი არ მომწონს. ის მიიღო, რაც დაიმსახურა. პენსილვანიის გადაუწყვეტელ საარჩევნო შტატში ვერდიქტმა შესაძლოა ტრამპის მხარდამჭერების რაოდენობა გაზარდოს, ამბობს ერთ-ერთი ამომრჩეველი. ფიქრობ, ამერიკელი ხალხისთვის მეტად ეფექტური იქნება, თუ მას არჩევნებში დავამარცხებთ თავის მოძრაობასთან ერთად. განაჩენის გამო შესაძლოა მისი ამომრჩევლები უფრო გააქტიურდნენ, გამოვიდნენ და აგრესიულად მისცენ ხმა დაგეგმილ არჩევნებში. როიტერისა და იფსოსის ერთობლივი კვლევის მიხედვით დარეგისტრირებული რესპუბლიკელი ამომრჩევლების 90% კვლავ მხარს უჭერს ტრამპს, თუმცა ახლა ნაკლებს ავარაუდოა, რომ დარჩენილი 10% მას მხარს დაუჭერს, რაც რეალურ განსხვავებას მოიტანს იმ დაძაბულ საარჩევნო მარათონში, სადაც ორივე კანდიდატი ჯერ საკუთარი საბაზისო ამომრჩევლის მტკიცედ მხარდაჭერას ცდილობს. სკოტ სტერნსი, მარიამ უგრეხელიძე, ამერიკის ხმა.